მოგესალმებით მეგობრებო, დღეს მინდა გაჩვენოთ თუ როგორ დავბლოკოთ Word-ის დოკუმენტი. ამისთვის შევდივართ Review მენიუში და ვირჩევთ Restrict Editing. მოვნიშნოთ აქ და დავაჭიროთ Yes. შეგვყავს ორჯერ პაროლი. OK. და ამის შემდეგ ჩვენ აღნიშნულ დოკუმენტში ვეღარ შევძლებთ ცვლილებების შეტანას. თუ რაიმე შეცვლა მომავალში ისევ დაგვჭირდა, ისევ შევალთ Review მენიუში, Restrict Editing და დავაჭიროთ აი აქ, Stop Protection. შეგვყავს პაროლი, OK. და ჩვენ ისევ შევძლებთ ამ დოკუმენტში ცვლილებების შეტანას. მადლობთ ყურადღებისთვის, წარმატებას გისურვებთ.